ერთი თხოვნა მაქვს, რომ თუ მოგეწონათ ეს ლექსი, ყველამ გააზიარეთ. ცხრა ძე ჰყავდა ცხრა ვაჟკაცი დედას, მოკაზმული ხმლით და მოზარადით, ქართლის დროშა დაულოცა მხედართ, როს დაგვესხა მტერი მუხანათი, შეჯირითდნენ გულადები ცეცხლში, ჩაინერგეს მხოლოდ ვაჟკაცობა, ამშვენებდათ საქართველოს ეშხი, თითოეულმა ხმალი გააცოფა, ერთი დასჭრეს და შეირხა დროშა, დედა გაჩნდა მკლავი სანაბარა, მე დროშე შვილს შეაშველა ლოცვა, მომდევნო ძეს დროშა ჩააბარა, დასძახო და არ შეირყა სტარი, საქართველოს ძუძუს გაწოვებდით, მტერის ჩეხეთ შეაჩერეთ ქარი, ვიც სამრეკლო რეკა და სასოებით, დასძახო და თმები განეძარცვა, თავდადებით აქეზებდა მხედართ, ცხრა მარჯვენა დროშამ გადინაცვლა, დაუხრელად დაუბრუნდა დედას. არ ცივდება დედის ხმა და სისხლი, ქართლის ნისლით სახე დაებანა, მწვერვალივით ამშვენებდა ნისლი, მისი თმები წვიმას დაემგვანა, ფეხში შველი წინ უძღოდა ლაშქარს, ანთებული დედა ქეთევანი, არკინებდა მამულისთვის მაშვრალს, ბნელს აპობდა ქართლის სატევარი, წამომდგარი ლეჩარს წამოისვრის, გორის ციხით ახლაც უხობს ხედარს, მამულისთვის ბრძოლა მამულისთვის, ქარში რეკავს საქართველოს დედა.